we got bad. I don't know. მოზამეც საარჩევნო ყრილობის შემდეგ დღეს პირველად შეიკრიბა აღმასკომი და იმსჯელეს პრეზიდენტის შემოთავაზების შესაბამისად ვიცე-პრეზიდენტების პოსტზე დარჩნენ ბატონი კახაჭუმბურიძე, ალექსანდრე იაშვილი, ნიკოლო ჯღარკავა და აკაკი ალადაშვილი. რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, მოგესალმებით, ბოლო წლებში ჩვენ ძალიან დიდ აქცენტს და ყურადღებას უთმობთ რეგიონში ფეხბურთის განვითარებას, ბავშვთა ფეხბურთის განვითარებას. დღეს აღმასკომმა იმსჯელა ამ საკითხთან დაკავშირებით და 2019 წლიდან რეგიონულ ფედერაციებს დაფინანსება გაუორმაგდებათ. აგრეთვე დღეს იმსჯელეთ ფუტზალის ლიგისა და ქალთა ლიგის შესახებ, რომელიც უკვე ტრადიციულად უკვე სტაბილურად მეოთხე წელია მიმდინარეობს. შესაბამისად დღეს აღმასკომის გადაწყვეტილებით ფუძალის ასოციაციას და ქალთა ფეხბურთის ფედერაციას, რომლებიც უშუალოდ კურირებენ და მათი უშუალოდ დახმარებით მიმდინარეობს აღნიშნული ლიგების ჩატარების პროცესი, მათი დაფინანსებაც გაიზარდა 2019 წლის 1 მარტიდან.